ძიოდოს ეროვნული ნაკრების ყოფილი მწვრთნელი, ევროპისა და ოლიმპიური ჩემპიონი შოთა ხაბარელი დღეს კოალიცია ქართულ ოცნებას შეუერთდა. ხაბარელი, რომლის სახელსაც საქართველოს ძიოდოის და ბოლო დროის პრაქტიკულად ყველა მნიშვნელოვანი გამარჯვება უკავშირდება, ნაკრების მწვრთნელის თანამდებობიდან 2006 წელს გაათავისუფლეს. მაშინვე გაჩნდა ეჭვი, რომ სამსახურიდან გაშვების მიზეზი შოთა ხაბარელის პოლიტიკური პოზიცია გახდა. დღეს ის მატრიცის სტუმარია. Საღამოს, ბატონო შოთა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ზვიადაური, მინდორაშვილი, კუზანაშვილი, ახლა ხაბარელი. რა ხდება? მოჭიდავეებში ოპოზიციულმა სულმა გაიღვიძა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ სპორტსმენები ყოველთვის ვიდექით ქვეყნის სადარაჯოზე და დღესაც ნათლად გამოჩნდა ის, რომ იგივე მინდორაშვილი, ზვიადაური, მეცაგერ შეუერთდიმათ. Მოვედით აქ და მე მიმაჩნია, რომ დღეს ყველა ჭეშმარიტი ქართველი უნდა დადგეს ბატონ ბიზინა ივანიშვილის გვერდით, რამე თუ მას შეუძლია ქვეყნის აი ამ კრიზისიდან გამოყვა. რა შემდგომარეობს კრიზისის ბატონში? საერთოდ არსებობს მოსაზრება, რომ ყველა ადამიანმა უნდა აკეთოს თავის საქმე. სპორტსმენებმა თავის საქმე უნდა აკეთონ, პოლიტიკოსებმა თავის საქმე. მე ამ მოსაზრებას არ ვეთანხმები თავის თავოცხადია, ყველანი ქვეყნის მოქალაქეები ვარ და ყველას ერთი დიდი საქმეები წესიათ ვიცხოვრთ, მაგრამ სულ მიდის საუბარი კრიზისზე. თქვენ რას ხედავთ? აი, რა არის კრიზისული ამ ქვეყანაში? თქვენი თვალით. ძალიან ბევრი რამ არის კრიზისული. მე თავი ვიტყოდი ასე, რომ ჯერჯერთი სპორტსმენმა უნდა აკეთოს თავის საქმე, ყველამ თავისი პროფესიის მიხედვით უნდა აკეთოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როდესაც ქვეყანა ასეთ მდგომარეობაშია, ყველა საკუთრება ქვეყნის სადარაჯოზე დადგეს. აი, რა მდგომარეობაშია ქვეყანა? მდგომარეობა ძალიან კრიზისინაამდე გამოდიხართ. კრიზისო მდგომარეობაშია ქვეყანა, არის უსამართლობა გამეფებული. ნამდვილად მე სოციალურ საკითხებში არ გამომახვილებ ყურადღებას, ეს ყველასათვის ნათელია და ცნობილია, იმიტომ რომ მთელი ჩვენი ქვეყანა სიდოხჭირეშია ჩავარდნილი და აი ეს უსამართლობა, ეს რომ იტყვიან ქვეყანაში, ალბათ პირველ ადგილზე დადგა და აი აქედან გამომდინარე ჩემი პროტესტი ზუსტად მაგასთან არის დაკავშირებული, რომ როგორმე ქვეყანა ნამდვილ ქვეყანას დაემსგავსოს და აი ამიტომ მინდა, რომ ყველა გავერთიანდეთ, ვინც საღათ მოაზროვნე ადამიანია და აი ამ პროცესებს წინ დავუხდეთ. ბატონო შოთა, ხო არ არის თქვენს გადაწყვეტილებაში გარკვეულწილად პირადი წყენა? თქვენ გაგათავისუფლეს წვნელის თანამდებობიდან, მიუხედავთ იმისა, რომ მართლა მე მახსოვს, რომ თქვენ ძალიან წარმატებული მწვრთნელი იყავით და ეს ალბათ ყველას ახსოვს. მართლა თქვა ოლიმპიადაზე ზვიადაურის გამარჯვებისას თქვენი აცრემლებული თვალები ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი თვალნათელი კადრია ქართული სპორტის გამარჯვების. მე ბედნიერი კაცი ვარ, რომ მომიწია მუშაობა იმ პერიოდში, როდესაც ქართული ძიუდო აღმავლობის პერიოდში იყო. ეს ძალიან დიდ პერიოდს მოიცავს. შეიძლება ითქვას, რომ 19 წლის განმავლობაში მე ვიყავი საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელი და აი ამ პერიოდში მართლაც ძიუდო აღმავლობის გზაზე იდგა. უბრალოდ საწყენია ის ფაქტი, როდესაც წარმატებული არის ასა თუ ის უბანი და ამ შემთხვევაში არ ვიცი ვის როგორ მოეჩვენება და რაღაც კორექტირებებს თხოულობენ, აი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არის რაღაც ნაწილი, რაღაც მოსაზრება, რომ მე ვარ ნაწყენი, მაგრამ არა მარტო ამასთან დაკავშირებით ვარ. ძალიან როგორც აღნიშნე, ბევრი პრობლემებია დაგროვილი საქართველოში და ერთ-ერთი განსაზღვრული ფაქტორიც იყო რა თქმა უნდა. აი სპორტში რა პრობლემებია? კერძო ჭიდაობაში არ ახარ თქვენ უკვე ნაკრების წვრთნელი, გარედან უყურებ იყავით ნაკრების წვრთნელი, დიდხანს იყავით ნაკრების წვრთნელი. წარმატებები იყო, მაგრამ პრობლემებიც იყო როგორც ჩანს. რა პრობლემები შეიძლება იყოს? რაზე არის ლაპარაკი სპორტის შემთხვევაში? პირველ რიგში ის, რომ სპორტი არ არის თავისუფალი. სპორტი არის პოლიტიზირებული. ეს ცხადად ჩანს ყველა წამყვანი სპორტის სახე სტრატეგიული, რომ საიდანაც ჩვენ წარმატებებს ვახცევთ. ყველა სპორტის სახეობა არის ნაციონალური მოძრაობიდან დაკომპლექტებული პრეზიდენტები და შესაბამისად კონტროლდება უკვე სახელმწიფოს მხრიდან, რამე თუ ფედერაციები არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია და აქ არ უნდა ერეოდეს ხელისუფლება და პირდაპირ კავშირშია. დამეწმუნეთ, რომ აი ეს ფედერაციები, რომელიც მე ჩამოთვალე, სტრატეგიული ფედერაციები, ყველა არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და შესაბამისად არის პოლიტიზირებული. რაც შეეხება მთლიანად ქართული სპორტის ხელმძღვანელობას, აქ ძალიან დიდი კრიზისია. არის, მე პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ სრულ უვიცობასთან გვაქვს ჩვენ საქმე
არის არაპროფესიონალებით დაკომპლექტებული და არანაირი კავშირი არ აქვთ მათ სპორტთან. ნახავთ იქ ვინ ხელმძღვანელობს, იგივე სპორტის სამინისტროს, იგივე ოლიმპიურ კომიტეტს და აი აქედან გამომდინარე კრიზისი ძალიან დიდია. მაგრამ ახლა რა გამოვა? წარმოვიდგინოთ ერთი წუთით, რომ ქართული ოცნება გამოიმარჯვებს არჩევნებს ოქტომბერში. თქვენ ალბათ არც წარმოვიდგინოთ, ამდენს ნამდვილად ასე იქნება. ხომ არ ჯერჯერობით ხარ მომხდარა, და მეტი უნდა წარმოვიდგინოთ. გამოიმარჯვა, თქვენ დაბრუნდებით ფედერაციაში, ვთქვათ. თუ რამე სხვა გეგმა არ აქვს და მე იტყვიან რომ არის პოლიტიზებული და აი ქართული ოცნება, ეხლა ქართული ოცნება არის. აი ხო ნაციონალური მოძრაობა ჭიდაობის ფედერაციაში, ეხლა ქართული ოცნება. განსხვავება იქნება თუ არა ამას შორის? ან რატომ იქნება? რა ის პოლიტიზებული დარჩება? არ დარჩება პოლიტიზირებული, მე ვფიქრობ რომ თვითონ უნდა გაითვალისწინო ყველამ რომ ის უნდა იყოს დაკომპლექტებული პროფესიონალებით. არ არის გამორიცხული რომ იყოს წარმომადგენელი, მაგრამ პროფესიონალებით უნდა იყოს დაკომპლექტებული, არა დილეტანტებით. შეიძლება იყოს ამა თუ იმ პარტიის წარმომადგენელი, მაგრამ ნამდვილი პროფესიონალი იყოს. ეს იმას არნიშნავს რომ პოლიტიზირებულია. ის წაიყვანს საქმე, ის წაიყვანს საქმეს ისე როგორც ჭირდება ამა თუ იმ სპორტის სახეობას. აი ეს არის განსხვავება და დღეს ეს არ ხდება. კიდევ ვიმეორებ, ისეთი ადამიანები ხელმძღვანელობენ დღეს სპორტს, რომლებსაც არანაირი კავშირი არ გააჩნიათ სპორტთან. ბატონიშოთა, გუშინ კახკალაძე ყავდა სტუმრად კუზანაშვილიც ცოტა ხნის წინ და ნუ კახკალაძე ცალსახად აპირებს პოლიტიკაში ჩართვას. მან თავის კარიერა დაასრულა საფეხბურთო და აპირებს გახდეს პოლიტიკოსი, მოდი ესე ვთქვათ. ბატონიშოთა, კუზანაშვილი ამას უი ძალიან ახალგაზრდაა და მოქმედი სპორტსმენი. დიახ, მოქმედი სპორტსმენია, ბიზნეიონიშვილთან უბრალოდ ადამიანური მხარდაჭერის გამოსახატად მივიდა და აპირებს განაგზოს, თქვა, სპორტული კარიერა და არ ფიქრობს პოლიტიკაში წასვლაზე. თქვენ რას ფიქრობთ? სპორტი თუ პოლიტიკაში უფრო აქტიური ჩასვლა? მაგალითად, ფიქრობთ თუ არა, რომ პარლამენტის წევრი გახდეთ, თუ გახდეთ ესეთი? ეს გადასაწყვეტია, ჯერ არ არის ამაზე საუბარი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მე სადაც დავჭირდები ქვეყანას, იქ ვიქნები. კარგი, მაშინ რაზე ისაუბრეთ ბიზნესზე? ამაზე არ გისაუბრეთ. ვისაუბრეთ ჩვენ დღევანდელ მდგომარეობაზე, რა შექმნილ მდგომარეობაზე ქვეყანაში, მართლა კრიზისულ მდგომარეობაშია ქვეყანა, აი ძირითადად ამასთან იყო დაკავშირებული ჩვენი საუბარი. და შეთანხმდით ყველაფერს? თქვენი პოზიციებიდან თქვენ? შეთანხმდით ყველაფერზე, პოზიციები რა თქმა უნდა ემთხვევა ჩვენი ერთმანეთს და მე ვფიქრობ, რომ მასთან ერთად ჩვენ მე შემიძლია რაღაც გარკვეული წვლილი შევიტანო იგივე ქართული ოცნების ამ ხელისუფლებაში მოსვლით. და ფიქრობ თუ არა თქვენ, რომ თქვენი ყოფნა სპორტში ბევრად უფრო საინტერესო იქნება, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იქნება ქვეყნისთვის, ვიდრე თქვა პარლამენტში ჯდომა და კანონების წერა? რომ თქვენ თვითონ რომელ ამპლუაში უფრო კარგად იგრძნობთ თავს? ჩემი საზრით, თქვენ მართალი თქვით დასაწყისში, ყველა თავის საქმე უნდა აკეთოს. მე ეს საქმე ძალიან კარგად ვიცი. 35 წელიწადი ვემსახურებოდი ამ საქმეს და საერთოდ სპორტი საინტერესოც არის და თუ კარგად იცი, რა თქმა უნდა, უფრო უკეთესია. იქ უფრო მეტი საქმის გაკეთება შეიძლება. თუმცა არ არის გამორიცხული იგივე პოლიტიკურ მოღვაწეობას ვეზიარო და აქედანაც წავადგე ქვეყანას. ერთ-ერთი საკითხი მაქვს. თქვენ საუბრობთ პოლიტიზებაზე ქართულ სპორტში. წელს ოლიმპიური წელია. ის რომ ეს მოჭიდავეები, ფეხბურთელები, ეს პოლიტიკურად აქტიურები გახდნენ. ხო არ გახდება ეს რაღაცა, ხო არ შეიძლება უბრალოდ გახდეს საბაბი, მიზეზი იმისი, რომ ჩვენი ოლიმპიური ნაკრები დასუსტდეს და ადამიანები, რომლებმაც ლიცენზია მოიპოვეს, თქვა, პოლიტიკური ნიშნით ჩამოაშორონ და არ წაიყვანონ უბრალოდ ოლიმპიადაზე. რამდენად არსებობს ამის საფრთხე და რამდენად ღირდა, ვთქვათ, ასეთი კვეთრი გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ სპორტი მაინც სპორტია, ალბათ სპორტსმენისთვის თავი ოლიმპიურ ჯილდოზე მეტი გამარჯვება სპორტსმენისთვის არის რთული სათქმელია, რა შეიძლება ადამიანს სურდეს უფრო მეტად. მე ამას არ ფიქრობ, არ ამგონია რომ ისეთი ადამიანები იყოს რომ ეკუთვნის წასვლა ოლიმპიურ თამაშებზე და ის დაიბლოკოს საბოთ მოსაზრების გამო, ეს იქნება, ეს უკვე ამის იქით აღარაფერი აღარ არსებობს. ესეთი რამე მე უფრო სხვა მიმართულებით მინდა ვთქვა, ესეთი რამე არ მოხდება რომ ეკუთვნის მას წაიყვანენ რა თქმა უნდა, მაგრამ აი მთავარი ის არის თუ როგორ მოემზადებია სპორტსმენები ოლიმპიურ თამაშებისათვის. ჩვენ ხედავთ დღეს იმ ტენდენციას რომ ოლიმპიურ თამაშებზე, ჩვენ ყოველ ოლიმპიურ თამაშებზე 35, 37, 40 სპორტსმენამდეც ყოლია წარდგენილი იმ პირობებში, რომელიც ახლა დღეს არის შექმნილი და რა თანხებიც იხარჯება სპორტსმენების მზადებისთვის, ალბათ 2-ჯერ და 3-ჯერ მეტი და 30 ჩვენ ლიცენზია გვაქვს ჯერჯერობით მოპოვებული და უკვე ფაქტიურად მთავრდება.
მე სულ ცოტა ხანი დარჩა ლიცენზია. დამთავრდება და ჩვენ გვაქვს სულ 30 ლიცენზია, 29 ლიცენზია უпростоრად. ასე რომ ფაქტი სახეზია წისვლის მაგივრად ჩვენ უკან მივდივართ. 4-5 სპორტსმენის ნაკლები და კიდევ გაორმაგებული თანხების ხარჯვა, მე ვფიქრობ, ეს კარგს არ მიუთითებს ჩვენი სპორტის განვითარებისთვის. ამას ძალიან ბევრი მიზეზები აქვს, ალბათ ჩვენ შეიძლება დროოც არ გვეყოს იმდენი ობიექტური მიზეზი აქვს. ობიექტური არა, უпростоრად ძალიან ისეთი სუბიექტური მიზეზები არსებობს. ჯერ ის რომ აი მე პირადად ძიუდოსთან დაკავშირებით გეტყვით, გუშინ იყო ჩამოსული ჯარჯის ზვიადაური საქართველოში. კი ბატონო. და მან განაცხადა, რომ ის წვრთნას გაივლის ბაკურიანში. Да ის ყოველთვის აქ გადის თურსას ბაკურიანში. მან ძალიან საქართველოს სახელით ის აღარ ძალიან კარგად იცის, არ გამოდის საქართველოს სახელით, მაგრამ მე აქ რასმიდა მივაქცია ყურადღება. ჩვენი ძიუდოისტები, რომლებიც ტრადიციულად ბაკურიანში გადიოდნენ და მეორე ბორჯომში და ასე შემდეგ, ეს იყო ტრადიცია და მე მიმაჩნია, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი უპირატესობა, რომ ბაკურიანი გაგვაჩნია. გვაქვს და ეს არ გამოიყენო ბაკურიანი, ეს არის მართლა ღალატი. იმის მაგერად რომ ჩვენი სპორტსმენები იყოს ბაკურიანში, ისინი დადიან სოფლიოს სხვადასხვა ადგილებში, იქ გადიან წვრთნას. მე სუნთლად არ გამოურიცხავ, რომ ეს ცუდია, მაგრამ თლიანად გადაიტანო წვრთნის პროცესი საზღვარგარეთ და საქართველოს ბუნებრივი პირობები არ გამოიყენო, ეს მიუღებელია ჩემთვის. მე მინდა არასდროს არ მითქვამს, მაგრამ ეხლა ვიტყვი, როდესაც ემზადებოდა საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატისთვის, машин чемтан მოვიდა ვარელი პარტელიანი. ის ჩემი მოსწავლეა და მე მას დაუწერე ჩუმად, დაუწერე გეგმა და გავწავიდა ბაკურიანში. და ნახეთ, ერთადერთი სპორტსმენი გახდა ევროპის ჩემპიონი, რომელმაც გაიარა ბაკურიანი. ეს ნათლად ჩერდა. კიდევ აგერ ვიზახით ზვიადაურზე, ჯარჯის ზვიადაურზე, რომელიც არის ოლიმპიური ჩემპიონი, მსოფლიოს ევროპის ჩემპიონი. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს რაღაც კორუფციული სქემაა და ამიტომ დადიან საზოგადოებაში. მე მაგას არ ვამბობ, აქ არ არის კორუფციული. თუმცა თქვით, რომ დაფინანსება გაიზარდა, შედეგებმა იკლო, იმის ნაცვლად რომ თქვა, გამოვიყენოთ ჩვენი ადგილობრივი კურორტები, ადგილობრივი ბაზები, რომლებიც თავისთავად ხდია, შედარებით იაფია ალბათ, წესით უნდა იყოს, ვიდრე თქვა. საერთაშორისო ბაზები და თქვა, იგივე ავსტრიაში შეკრების გავლა ალბათ უფრო ძვირიჯდება, ვიდრე ბაკურიანში. გეთანხმებით? ეს არის არა ორჯერ, სამჯერ და შეიძლება უფრო მეტად აღემატება იმ თანხებს, რომელიც შეიძლება ბაკურიანში და უფრო მეტი დადებითი შედეგი მიიღო. ეს არ არის კორუფციასთან დაკავშირებით, მე ამას არ ვამბობ, მაგრამ უყაირათო დახარჯული ფულიც მე მიმაჩნია, რომ არასწორია. ასე რომ მე მინდა კიდევ ერთი რამეზე ვისაუბრო, ჩვენ დავივიწყეთ ბაკურიანი, დავივიწყეთ ბორჯომი. ქართული სპორტსმენები ყველა გადიოდა აი ამ წვრთნებს, იგივე ბერძნულ ბაშკებში, თავისუფალი სტილის მოჭიდავები, ძიუდოისტები და აი ეს სპორტსმენები ახერხებდნენ ოლიმპიურ თამაშებზე და მსოფლიო ჩემპიონატებზე მედლების მოპოვებას. ფაქტიურად უკვე რამდენიმე წელია, მესამე წელი იქნება თუ შეიძლება უფრო მეტი, ეს ამოღებულია ბაკურიანი. მაგრამ გაჩნდა ბაზალეთის დუშეთი ბაზა. იქ ყველა ვალდებული აუცილებლად უნდა წავიდეს ამ ბაზაზე. აი ეს უკვე აი აქ უკვე სხვა თემაზე შეიძლება ვისაუბროთ. ვისია დუშეთი? ის არის ისეთი ადამიანების, რომლებიც უდგან სათავეში დგანან ქართული სპორტის დღეს. მე ახლა გვარებს არ დავაკონკრეტებ, ეს ძალიან კარგად ის ყველა სპორტის მესვეურებმა და ფაქტიურად იქ ხდება მათი ერთად 100-120 სპორტსმენის მიყვანა. პრობლემაა, რა თქმა უნდა, სასტუმროში, კვების პრობლემაც არის. დარბაზები კი არის, მაგრამ არანაირად არ არის მიღებული, რომ ერთ ადგილზე ყველა ციკლი გაიარო სპორტსმენმა. აქედან გამომდინარე, აი ესეც კიდევ ერთ-ერთი დიდი პრობლემა არის და იმიტომ ღებულობთ ჩვენ ასეთ უარყოფით შედეგს. ბატონო, თუ არის კიდე მოსალოდნელი, რომ თქვა მოჭიდავეებმა კიდე უფრო აქტიურად გამოხატონ, აი რამდენ უკვე 8 მოჭიდავე არის პრინციპში ესეთი ცნობილი. თუმცა თქვა უშენგისთან საუბარში მან ახსენა, რომ ბევრს მაინც ეშინია თავისი პოლიტიკური მოსაზრებების გამო. მართლაც ესეა, თქვენ იცნობთ ყველას ხა პრინციპში, მე არ ვიცნობ სამცხოვრად. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს აქვს სურვილი და ალბათ
გადალახავენ იმ ბარიერს, რომელსაც მე ვერ დავარქმევდი შის, უფრო მეტის სხვანაირი მუშაობა მიდის მათთან. დღედაღამე დარეკვა, წამოიწია ახალმა, არ ვიცი, რაღაცა მეთოდებით ცდილობენ ამ ბიჭების გადაბირებას, თავისი აზრის გამოხატვის საშუალებას არ აძლევენ. ეს ძალიან ცუდია. მე მიმაჩნია, რომ ქართველი სპორტსმენები არიან ვაჟკაცი ბიჭები და გამოვლენ აი ამ წრიდან და მიიღებენ სწორ გადაწყვეტილებას და დადგებიან იქ, სადაც დღეს ქვეყანა სჭირდება. და ქვეყანა სჭირდება ქართული ოცნების გვერდში, ბატონი ბიზნაევანიშვილის გვერდში დადგომა. დამერწმუნეთ, ეს იქნება, ძალიან ბევრი გააკეთებს ამ განცხადებას. ძალიან დიდი მადლობა ბატონო შოთა მოგზენებისთვის. წარმატებას გისურვებთ, მაინც ისევე გეტყვით, როგორც უშენ გისუთხარი, მაინც იმედი მაქვს, რომ უფრო სპორტში დარჩები, ვიდრე პარლამენტში და თქვა კანონშემოქმედებითი საქმე დაკავება, ჯობია თქვა მომავალი თაობები გაზარდოთ, როგორც ამობენ, და კონდეს წარმატებები, ყავდეს ოლიმპიური, ევროპის, მსოფლიოს ჩემპიონები, ეს უფრო საინტერესოა და უფრო სახალისოა, მე მგონი, ვიდრე პარლამენტში ჯდომა და ხელის აწევა. არანაირი პრობლემა არ არის, დამერწმუნეთ, ჩემს მხრიდან არანაირი პრობლემა არ არის. მთავარია, სადაც მოვიაზრები, სადაც ხედავენ ის ადამიანები, ვისაც თქვენ უნდა ხედავთ ბატონო. მე გარკვეულწილად ვიცი, სადაც უნდა ვიყავ, მაგრამ დღეს თუ საჭიროა ვიდგე იქ, სადაც ჩათვლიან, მე იქით დავდგები. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო შოთა ხაბარი.